Imereti შემოვლით გზის მშენებლობა მოდერნიზაციის პროექტის განხილვა ქუთაისში. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა იმერეთის გუბერნატორსა და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს პროექტის დეტალები გააცნო. Შეხვედრაზე ნაჩვენები იყო აღნიშნული 60 კილომეტრიანი გზის ვიზუალური მასალა სამი ფორმატში. Губернаторს ადგილობრივი თვითმმართველობების ხელმძღვანელებსა და გამგებლებს სატრანსპორტო კვანძებზე ხიდების კონსტრუქციულ გადაწყვეტასა და განლაგებაზე კონკრეტული და დეტალური ინფორმაცია მიეწოდათ. Აღნიშნული გზა იმერეთისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან პროექტის დასრულების შემდეგ ქუთაისის, ზესტაფონის და სამტრედიას სატრანზიტო მოძრაობისგან განიტვირთება. Ახალი გზის გასწვრივ განვითარდება ინფრასტრუქტურაც, აშენდება სავაჭრო ობიექტები, დასახლდება ადგილობრივი მოსახლეობა. Клиანად ყველა იმერეთის ამ დიდ ქალაქს განტვირთავს ეს გზა ტრანზიტული მოძრაობისგან. Მე ასევე მინდა გითხრათ, რომ განვიხილეთ ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ გზის გასწვრივ არის, ყველა ეს კვანძი, რომელიც საბოლჯამში ჩქავს მგზატკეცილს და მის ულამაზეს სეგმენტს დაკავშირებს სხვადასხვა ქალაქებს იმერეთის ამ, რაც უამრავ ადამიანს დაასაქმებს. Მე მიმაჩნია, რომ ეს არის პროექტი, რომელიც საბოლჯამში იმერეთში უამრავ შემოსავალს მოიტანს. Garda imisa rom es gza gaivlis imeret territorias titkmis qola rayons da matchoris kutais moitsaws amis garda es aris dasakmebi zalen kargi perspektiva rats tavaria zogadat gamotsotxteba regioni